სოფლიოს ლიდერები, ესე ჩვენ ვიქირებ, არ აღიარებენ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას როგორც სარგე სახელმწიფოდ. ეს არის ჩვენი ტერიტორიები, ჩვენი ქვეყნის მიწა-წყალი და ჩვენც ესე ვფიქრობ და ჩვენ მოუწოდებთ სოფლიო ლიდერებს ამ აქციით, რომ ცოტა ხმა ამოიღონ და გვერდში დაგვიდნენ, იმიტომ რომ წინა შეხვედრებზეც ვახსენე, რომ მარტო ჩვენ ვერაფერს ვერ ხვდებით სამდენი წელი უკვე. Да мне пикров, что титулма ахагаздам, титулма ам ქვეყნის შვილმა გამოჩევლად ეთიკურ წარმოებისა, უნდა გამოვიდეს და დავისაკუთროთ, რომ ეს არის საქართველოს არის ჩვენი სამშობლო. დღევანდელი აქციის მიზანი იყო, რომ ჩვენ ვეუბნებით, გადაჭრით, რომ არა ცოცავ ოკუპაციას, ჩვენ ამით ეხმაურებით დვანში მიმდინარე მოვლენებსაც და აქვე დღეს სიმბოლურად მოვედით ჩვენი კონფლიქტის ხაზთან და ამით მოუწოდებთ ყველა ახალგაზრდას, ყველა სტუდენტს, რომ ჩვენი ვალი არის, რომ გავაქტიურდეთ, რადგან ჩვენ ვართ ის თაობა, რომელსაც უნდა შევძლოთ და ის დავიბრუნოთ, რასაც ერთიანი და მთლიანი საქართველოს ქვია. ამ აქციის მინდოდა იმის თქმა, რომ არა ოკუპაციას, ეს არის საქართველოს ტერიტორია და არა მარტო ახალგაზრდებმა, სოფლის ლიდერებმაც უნდა ამოიღონ ამასთან დაკავშირებით ხმა, რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია.